ისე გამოვშტერდები ხოლმე ამ ბოლო დროს, რა ვიცი, გამომეფიტა მე მგონი ტვინი უკვე და ეგ არის. კაი, და შენ რა დრო შენი ფიტვა. სულ გაგიჟდა ეს დედა შენი ანასტასია. თავს ის აწყლებს ეხა თორე რაც აწყობს და უნდა კარგად ახსოვს ყველაფერი ძალიან. უი, კბილზე როდის ვარ მე ჩაწერილი? კბილზე? დედა აღარ მახსოვს. აი ხო ვამბობ გოგო, აი არ ვიცი უჯრედი კვდება თუ რა ხდება, აღარ ვიცი, სულ დამეკარგა მეხსიერება რა. მომაწოდე მანდლია გეხოცები შენ უკან იქ ბლოკნოტი რო დევს. ხო, მაგაში ვიწერ ხოლმე გოგო, თუ სადმე ვარ წასასვლელ წამოსასვლელი. უი რა კაი მოფიქრებაა ეს. მეც კი გადამცოდინდება ხოლმე რაღაცეები და უნდა ჩამოვწერო. მარიკო მოხვედი? გეუბნები გოგო გამოვჩერჩეტდი სულ. კბილზე ხარ შენ ჩაწერილი ოთხშაბათს 3-ზე. ხო. ეს კვირას ნათლობა რატომ მიწერია? დედა ვის ნათლობაში მივდივარ? ვაიმე მე თვითონ ვარ აქ, ნათლია. დედა ვიზას ბიჭის. ბიჭი შეეძინა გოგო მეხლა. ხო 41 წლის არის, ისა სიბერეში შეეძინა. ვაშაღირებდი სადაც აქ შეგეძინა მეთქი ეგ შვილი, ბიძინა არ დაარქვა მეთქი. ხო. ნადგა მერე და ეს მამუკა დაარქვეს. ხო. 9 თვის თავზე დაიბადა ზუსტად და მაგითო. მოვედი, მაგრამ შენ რატო არ მოხვედი სკოლაში, კრება რო იყო დღეს? ვაიმე როგორ დამავიწყდა დღეს იყო კაცო ეგ კრება. ვა, ბლოკნოტში არ გიწერია ინგა? თუ ეგეც დაგავიწყდა, მან რო უნდა ჩაგეწერა. დღეს იყო და დამრიგებელმა მითხრა, რომ უპასუხისმგებლო ხარ და შენი მშობლისგანაც უპასუხისმგებლობაა და მეტი არაფერიო. ეხლა ნამეტანი მოსდის მაგას. დაურეკავ ხო დაველაპარაკებ მე სად არის ჩემი ტელეფონი. აგერ არის. ინგა მეც გავალ ეხლა სადილს გავაკეთებ გვანცამ შეიძლება გამოიაროს და დავახვედრო ბავშვს რამე. კაი ილია შემოგივლი საღამოს. კაი გადავრეკო ერთი მეც. თავის თან ვრეკავ.